Მოგესალმებით. Studia monitoris orietas tormetic list bolus sujeti ჩვენს კოლეგებს ეძღვნება. Ცქრიალა შერმადინი მთელიც ლის განმავლობაში აგროვებდა ფაქტებს იმის შესახებ, თუ როგორ იბრძოდნენ ჟურნალისტები საჯარო ინფორმაციის მოსაპოვებლად. Იმ ინფორმაციის, რომელიც მკითხველს და მაყურებელს ჰაერივით სჭირდება. Ეს წელი, ისე როგორც გასული წლები, ამ მხრივ არ იყო იოლი. ჩვენმა კოლეგებმა გადაიტანეს ცემა, ჩხუბი, შენობებიდან გამოძევება ინფორმაციისთვის სასამართლოში ჩივილი. Ჩვენ დღეს სწორედ ასეთი ფაქტების არასრულ ჩამონათვალს გთავაზობთ. Poliției șenobis, gamgeobis, prezidentis, ყოფილი შინაგან საქმეთა ministris და პრემიერ-ministris vizitebis დროს ჟურნალისტებისთვის ხელი შეშლა და კამერების ჩამორთმევა და ბლოკილი საჯარო ინფორმაცია. Ეს ის პრობლემები, რასაც ჟურნალისტები საქართველოს მასშტაბით ხშირად აწყდებიან. Ჟურნალისტებისთვის საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე სტუდია მონიტორმა ფილმი 2 წლის წინ უკვე მოამზადა. Mașin 16-მა მედია საშუალებამ პროტესტი ერთდროულად პრესის თავისუფლების საერთაშორისო დღეს ასეთი ფორმით გამოხატა. Მოგვეცით საჯარო ინფორმაცია. Რამ მდგომარეობაა და რამდენად ხელმისაწვდომია საჯარო ინფორმაცია პროტესტიდან 2 წლის შემდეგ. Gurian News-ის ჟურნალისტები საჯარო ინფორმაციას ადგილობრივი მუნიციპალიტეტიდან თითქმის ყოველ დღე ითხოვენ. Თუმცა როგორც ჟურნალისტი ნატო გოგელია ამბობს, ინფორმაციას ისინი ხშირად კვლავ არასრულად დაგვიანებით, ან საერთოდ ვერ იღებენ. Ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში გამოჩენის შემდეგ კონტროლის პალატამ მისი მხარდამჭერების დაკითხვები მთელ საქართველოში დაიწყო. Პირველი რეგიონი, სადაც ქართული ოცნების მომხრეები დაიბარეს, სწორედ გურია აღმოჩნდა. დაკითხვები გამგეობის შენობაში მიმდინარეობდა. იმ დილით წერილის ჩასაბარებლად მისული ნატო გოგელია დაცვამ გამგეობის შენობაში არ შეუშვა. 2012 წლის 12 მარტის საკრებულოს დადგენილებით გამგეობასა და საკრებულოს შენობაში საშვის გარეშე შესვლა აიკრძალა. Ჟურნალისტებს აეკრძალათ გამგეობაში თავისუფლად გადაადგილება, ეს ვრცელდება საკრებულოს და გამგეობის სართულებზე. Რაც ძალიან ბევრ ბარიერს გვიქმნის ჟურნალისტებს, კონკრეტულ რაღაცებს უკვე ვეღარ ვამოწმებთ. Იმის გასარკვევად, თუ რატომ დაიბარეს მოულოდნელად ასამდე მოქალაქე გამგეობაში, გაზეთმა წერილობით კონტროლის პალატას მიმართა. Კონტროლის პალატას ჩვენ გავაგზავნეთ წერილი და ვითხოვდით ინფორმაციას, თუ რის საფუძველზე ხდებოდა დაკითხვები კონკრეტულად, რატო იყო ის დარღვევა, იმიტომ რომ უწყებები, რომელიც ადამიანს მოუდა, იყო არასწორად შედგენილი, იყო რაღაცა ახსნა განმარტებები მიცემული, რაზეც ვთქვათ, იგივე რა სტატუსით იბარებდნენ ამ ადამიანებს, იყო უცნობი. Საერთოდ ვერ მივიღეთ კონტროლის პალატიდან ინფორმაცია. ჟურნალისტები ასევე აღნიშნავენ, რომ საჯარო ინფორმაციის მიღება თითქმის შეუძლებელია სასამართლოებიდან. რუს ოფიცრებმა ენვერს გამოსამშვიდობებელი ვახშირა. Სპეცოპერაცია ენვერის საქმეზე 2000 წელს ჯაშუშობაში და უცხოეთის სპეცსამსახურებთან თანამშრომლობის გამო 13 პიროვნება დააკავეს. Ორმა დანაშაული აღიარა. Რამდენიმე რეგიონულმა მედია საშუალებამ სპეცოპერაცია ენვერის საქმეზე ბათუმის საქალაქო სასამართლოს მიმართა და გადაწყვეტილება გამოითხოვა. Სასამართლოდან Gurian News მიწერეს, რომ ენვერის საქმე ბათუმის საქალაქო სასამართლოს არ განუხილავს. Თუმცა იმავე კითხვაზე განსხვავებული პასუხი მიიღო გაზეთმა ბათუმელებმა. Სასამართლომ გვიპასუხა, რომ არ მოგცემენ ამ გადაწყვეტილებას, რადგან ეს არის გრიფით საიდუმლო ინფორმაცია. ესაა ბათუმის საქალაქო სასამართლოს ერთ საქმეზე გაცემული ორი განსხვავებული პასუხი. Სადაც ერთ შემთხვევაში ვკითხულობთ, რომ სასამართლოს საქმე არ განუხილავს და მეორე შემთხვევაში ვკითხულობთ, რომ ინფორმაცია საიდუმლოა. Ორივე შემთხვევაში წერილს კანცელარიისა და მოქალაქეთა მისაღები განყოფილების უფროსი ლალი ქუთათელაძე აწერს. Რატომ მიიღეს ჟურნალისტებმა ერთი და იმავე კითხვაზე სხვადასხვა პასუხი? Ამის გასარკვევად ჩვენ ლალი ქუთათელაძეს დაუკავშირდით. Თუმცა მან კითხვაზე არ გვიპასუხა და კითხვა წერილობით მიგვემართა. ახლა ასე ზეპი რაც მე არ შემიძლია გიპასუხო, წერილობით დაგვიწერეთ, მოგმართეთ და ჩვენ გიპასუხებთ წერილობითვე. Gazet ბათუმელებს ხშირად უწევს წერილების ადმინისტრაციული წესით გასაჩივრება. Ერთ-ერთი ბოლო შემთხვევა საჯარო რეესტრს ეხება. Კონკრეტულად ჟურნალისტი ეთერ თურაძე დაინტერესდა რა ხდებოდა ბათუმში დამოუკიდებელი ტელეკომპანია 25 არხის გარშემო. Რატომ და რის საფუძველზე გადაეცათ ერთლარად ლევან ვარშალომიძის ბრძანებით საკუთრებაში 2 მილიონი დოლარის ქონება ბათუმსა და თბილისში ტელეკომპანია 25 არხის დამფუძნებლების მერაბ მერკვილაძის, მალხაზ ვერძაძის და გიორგი სურმანიძის ახლო ნათესავებს? Რავალდებულება აიღო, ვთქვათ, აიღეს ამ ადამიანებმა სახელმწიფოს წინაშე, როდესაც ესეთი ძვირადღირებული ქონება გაიცა და რამდენ ლარად გასხვის და საერთოდ ეს ქონება, აი ესეთი ინფორმაცია, რაც აბსოლუტურად საჯაროა.
რატომ ვერ მიიღო გაზეთმა ბათუმელებმა ინფორმაცია, რომელიც წესით 4 დღეში მზად უნდა ყოფილიყო. Amis გასარკვევად ჩვენ ბათუმის საჯარო რეესტრს, ჟურნალისტ ნათია როყვასთან ერთად მივაკითხეთ. ოპერატორმა გითხრა განყოფილების უფროსის მოვალეობის შემსრულებლისთვის მიგვემართა. ბატონი ლევანოზაძე დაგვპირდა, რომ გაგვირკვევდა თუ რატომ არ იყო მზად ინფორმაცია. Რამდენიმე წუთში კი განგვიცხადა, რომ ის საქმის კურსში არისო და უფროსის შვებულებიდან დაბრუნებას უნდა დავლოდებოდით. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ირაკლი, ბატონი ირაკლი გაქცევა კომპლიმენტურ პასუხს. Ანუ ამ ეტაპზე გამოდისოთ საჯარო რეესტრი ვერ გაწოდეს საჯარო ინფორმაციას. საჯარო რეესტრმა სრული ინფორმაცია მოგაწოდა. Როგორ მოგაწოდეს სრული ინფორმაცია? სადაა? ნათია როყვა დღეს ტელეკომპანია მეცხრე არხის ჟურნალისტია. Ის წლების განმავლობაში გაზეთ ბათუმელებსა და ტელეკომპანია 25 არხზე მუშაობდა. Იგი აღნიშნავს, რომ დღემდე ინფორმაციის მიღება ყველაზე მეტად სასამართლოდან უჭირს. Მისთვის ხშირ შემთხვევაში ელემენტარული სტატისტიკური ინფორმაციის მიღებაც კი შეუძლებელია. Მითხოვდით 2004 წლიდან 2012 წლის იანვრის ჩათვლით, რამდენ გამამართლებელი განაჩენი გამოიტანა ბათუმის საქალაქო სასამართლომ, რამდენი საქმე დააბრუნა სამართლემ სასამართლო გამოძიების მსვლელობის დროს წინასწარ გამოძიებაში, ან რამდენ საქმეზე შეწყდა გამოძიება, რამდენი უვადო პატიმრობა მიესაჯა რამდენ ადამიანს. Mesajul uvadu patimurova da, asta va vii tchaudit, ramdeni sa procesa, shetakhmeba, gaformda, batumi sa kalako sa samartoshi. Arceti, is zemo chamo sa informacia, brat, git halit, arceti informacia armogat, da, batumi sa kalako sa samartoshi. Jurnalist ma sa samartulas pasuhi ahal gazerda jurista asociatiis dahmarebit, sa samartulashi ga sa chibra. Ჩემი პირველი საჩივარი განიხილა ბათუმის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე ბატონმა თემურ გოგოხიამ. პირადად მკითხა, რაში მჭირდებოდა ეს ინფორმაცია, როგორ მჭირდებოდა, რატომ ვერ მივიღე ეს ინფორმაცია, ანუ იქვე ჩაატარა ამ საქმის გამოკვლევა და გულწრფელად გითხრათ, როდესაც წამოვედი ამ სხდომიდან, დარწმუნებული ვიყავი, რომ ამ ინფორმაციის ნაწილს მაინც მივიღებდი, თუ სრულყოფილად ვერა, თუმცა ჩემ და სამწუხაროდ და გასაკვირად ბათუმის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარემაც კი უარი გითხრა ჩვენ საჯარო ინფორმაციის მოწოდებაზე. Კახეთის საინფორმაციო ცენტრის საჯარო დაწესებულებებს წელიწადში 300-ზე მეტი წერილით მიმართავს. Მისი ხელმძღვანელი გელამ თიულიშვილი აღნიშნავს, რომ შარშანდელთან შედარებით საჯარო ინფორმაციის მიღება 2012 წელს კიდევ უფრო გაუარესდა. საერთოდ ვერ ვიღებთ ინფორმაციას ისეთი დაწესებულებებიდან, როგორიც არის პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, განსაკუთრებულად გაჭირდა 2011 წლის მეორე ნახევარში და 2012 წლის მიმდინარე პერიოდში ინფორმაციის მოძიება სასამართლოდან. ყველა ტიპის ინფორმაციას, რასაც ვითხოვთ, ეს იქნება გარდა სტატისტიკისა. Კერძოდ კონკრეტული შემთხვევებიც ჰქონდა მე პირადად, როცა სტატისტიკურ მონაცემებსაც ვერ ვიღებდი. Კახეთის საინფორმაციო ცენტრი ასევე 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე გამგეობებში გაზრდილი ადმინისტრაციული რესურსებით დაინტერესდა. Მათ ეჭვი ჰქონდათ, რომ ყოფილი მმართველი პარტია წინასაარჩევნო დასაქმებულ ადამიანებს საარჩევნო უბნებზე დამკვირვებლის სტატუსით მიიყვანდა. ჩვენ ვითხოვთ ამ სოფლის ტერიტორიულ ორგანოებში ვინ არიან დასაქმებულები გვარი სახელის ჩათვლით და რატომ ვითხოვთ ახლა ამას. იმიტომ რომ როგორც წესი მე ეს ადამიანები არიან ხოლმე, რომლებიც საჯარო სამსახურში მუშაობენ, იღებენ ერთიან შვებულებას არჩევნების კენჭისყრის დღისთვის და მანამდე რამდენიმე დღით ადრე და შემდგომ ეს საჯარო მოხელეები გვევლინებიან საარჩევნო უბნებში კომისიის წევრებად ან მართველი პარტიის ან მართველი პარტიასთან დაახლოებული ორგანიზაციების დამკვირვებლების სტატუსით. Და სწორედ ეს გვინდა, რომ გვარი სახელები მოვიპოვოთ ახლავე, რომ მე გქონდა შედარების საშუალება და ვილაპარაკოთ. ჟურნალისტებმა კითხვაზე პასუხი ვერ მიიღეს და შესაბამისად სიების ვერ გადაამოწმეს. 2011 წელს თელავში გერმანიის ტექნიკური უზრუნველყოფის საზოგადოების დაფინანსებით მოქალაქეთა მომსახურების ბიურო გაიხსნა. ბიურო კვლავ მუნიციპალიტეტის გამგეობაში მომუშავე ადამიანებით დაკომპლექტდა. ვიზუალურად შეიცვალა მხოლოდ, რომ მაგალითად თელავის, დედოფლის წყაროს, ლაგოდეხის მუნიციპალიტეტებში ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების შენობაში პირველ სართულზე გამოყოს ერთი ოთახი, სადაც მოქალაქეს უნდა მივიდეს, განცხადება დაწეროს, პასუხიც იქ უნდა გასცენ ყველაფერი, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ გადაწყვეტილების მიღები პირები, ანუ არის ერთი პირი, ხო, რაიონში და ამ მოქალაქეთა მომსახურების ბიუროს უფროსი არ იღებს გადაწყვეტილებას, ის არ არის აბსოლუტურად ინფორმირებული მოქალაქის გასაჭირზე და ეს არის, მე ვფიქრობ, შტატების არაეფექტური ზრდა და რატომ? იმიტომ რომ პარალელურ რეჟიმში გამგეობაში ფუნქციონირებს კანცელარიაც აპარატის შემადგენლობაში და ამავე დროს არის მოქალაქეთა მომსახურების ბიუროც. რეალურად მე მათი გაკეთებული საქმე არ მინახავს, თუ არ ჩავთვლით, რომ ისინი ასრულებენ კანცელარიის სპეციალისტის მოვალეობას. კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა 2011 წლის ივნისიდან ცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრი დააფუძნა.
Centrul dres hotitana mșromeli gaus, magra marțerti adgilobrivi. Cetam tianeti sa informațio centris redactori Mana Navardiashvili ambobs romat samsahurshi adgilobrivi jurnalistis kiara, tsgolis aqanats ver moaherhes. Ara marto ver unakhet adgilobrivi jurnalisti, verts mtsgoli ver shevarchiet. Ra movida ramdenimi adamiani, mat khondat survili, mushaobdne chventan ragats გარკვეულ დღეების განმავლობაში, მაგრამ ეს გარკვეულ დღეებზე რამდენიმე დღეს მე დღეზე მეტად არ გაგრძელებულა ეს თანამშრომლობა. ესე იგი, მათს განხორციელდა ზეწოლა გამგეობიდან. Ნუ მოდიოდნენ შემდეგ ეს ჟურნალისტები და იცით რომ მე ვეღარ ვიმუშავებ. Ერთ-ერთ მახლობელმა, რომელიც მუშაობს დუშეთის მუნიციპალიტეტის გამგეობაში, მისჩია რომ თქვენთან არ ვითანამშრომლო. წინააღმდეგ შემთხვევაში Deda ჩემს შეიძლება შეექმნას პრობლემა, რომელიც დიახ, რა თქმა უნდა, მუშაობდა საჯარო სამსახურში. Დუშეთში დღესდღეობით მხოლოდ ორი მედია საშუალებაა. Მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრის გარდა დუშეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ყოველთვიური გამოცემა დუშეთის მაცნე გამოდის, რომელიც უფასოდ ვრცელდება. Manana Vardiashvili ambobs rom tavdapirvelad mushaoba zalian gaujirdat, radgan Mცხეთა-მთიანეთში sajaro informatsias titkmis aravin aritkhovda da gamgeobidan tserilze srulqopil pasukhs verasodes verighebdnen. 2003 წლის შემდეგ დუშეთში წყლის სისტემის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ბიუჯეტში ყოველწლიურად გამოყოფილია თანხები ამ პრობლემის მოგვარებისთვის და დაპირება რომ დუშეთს 24 საათიანი წყალმომარაგება ექნებოდა დღემდე არ შესრულებულა. მანანა ვარდიაშვილმა გასული წლის 5 ივლისს დუშეთის მუნიციპალიტეტს წერილობით მიმართა, თუ რა თანხები დაიხარჯა სოფლის განვითარების პროგრამის ფარგლებში, რა გაკეთდა თითოეულ სოფელში და რომელი კომპანიები ასრულებდნენ სარეაბილიტაციო სამუშაოებს. Საჯარო ინფორმაცია ის გაცემაზე პასუხისმგებელმა პირმა მოგწერა, რომ ამ ინფორმაციის მოძიებას და დამუშავებას ჭირდებოდა დრო და ეს მისი გამოგზავნილი წერილი თავდებოდა ასეთი ფრაზით: „ვეცდებით ინფორმაცია მოგაწოდოთ 23 აგვისტომდე.“ Ну, დიდი მცდელობის მიუხედავად, მათ ვერ მოახერხეს და ეს ინფორმაცია ვერ დაამუშავეს და ვერ მოგვაწოდეს. Გამგეობა მარც ადმინისტრაციული საჩივარი განიხილა და ამის შემდეგ ჟურნალისტმა სასამართლოს მიმართა. Კიდევ ერთი პრობლემა ჟურნალისტებისთვის გამგეობაში შესვლა და საკრებულოს ხდომებზე დასწრება. Კანონით საკრებულოს ხდომებზე დასწრება ნებისმიერ ჟურნალისტს და დაინტერესებულ მოქალაქეს აქვს. Თუმცა მცხეთა-მთიანეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტებს ხდომებზე დასწრება მაინც უჭირთ. Საქართველოს კანონმდებლობით კი კოლეგიური საჯარო დაწესებულება ვალდებულია ერთი კვირით ადრე საჯაროდ გამოაცხადოს საკრებულოს კომისიის ხდომების დღის წესრიგი, ჩატარების ადგილი და თარიღი. აი ესეთი განცხადება დუშეთში არასოდეს არ არის, არ არსებობს ხოლმე, ან თუ არსებობს დაახლოებით 5 წუთით წინ შეიძლება გააკრონ დუშეთის გამგეობაში, სადაც რიგით მოქალაქეს შესვლის უფლება არ აქვს. Ну, აქ ასეთი პრაქტიკიდან გამომდინარე, ჩვენ შარშა გქონდა ასეთი წესი, ჩვენ ჟურნალისტ მანანა ქველიაშვილს აი აქ გქონდა გაკრული დიდი განცხადება. დილით ვურეკავთ ცაროს. Ცარო არის დუშეთის საკრებულოს თავმჯდომარე, ცარო საძაგლიშვილი. დილით დაურეკოთ ცაროს და ესე იგი მანანა რო დაჯდებოდა აქ სამუშაო მაგიდასთან, პირველი ზარი იყო დუშეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარესთან. ქალბატონო ცაროს, შემთხვევით დღეს ხომ არ გამართება საკრებულოს ხდომა და გეკმილი ხომ არ გაქვთ საკრებულოს ხდომის ჩატარება? Აი მიუხედავად ამისა, ყოველ დღე, ნუ დღე იწყებოდა მართლა აი ასეთი სატელეფონო ზარით. Ну, მოვიხედავდით და ცარო საძაგლიშვილი რომ გვეტყოდა, რომ არა დღეს არ გეკმავთ საკრებულოს ხდომა, რამდენიმე საათი შემდეგ ჩვენ გავიგებდით ხოლმე, რომ დუშეთის გამგეობაში ჩატარდა საკრებულოს ხდომა. Სამხრეთის კარიბჭე ყოველკვირეული გაზეთია და 2005 წლიდან ქართულ და სომხურ ენებზე სამცხე-ჯავახეთში გამოიცემა. Მას შემდეგ, რაც პრეზიდენტმა რეგიონებს მიწის დასამუშავებლად ტრაქტორები გადასცა და განაცხადა, რომ არც ერთი გოჯიმიწა რეგიონებში დაუმუშავებელი არ უნდა დარჩენილიყო, ჟურნალისტი თამუნა უჩიძე დაინტერესდა, რამდენი ტრაქტორი გადაეცა სამცხე-ჯავახეთის რეგიონს და როგორ უნდა მომსახურებოდა ეს ტრაქტორები რეგიონის ყველა სოფელს. ვერანაირად ვერ მოვახერხე, რომ მიმეღო კომენტარი ამ სერვის ცენტრის ხელმძღვანელისგან, სერგო ბარძიმაძისგან. ამასთან დაკავშირებით მიმართე რამდენჯერმე სამხარეო ადმინისტრაციასაც და ახალციხეში არსებულ, ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში არსებულ სოფლის მეურნეობით, რომ მუშაობს იმ სამსახურსაც, მაგრამ ვერც კომენტარი მივიღე. აი ამიტომ გადავწყვიტე მიმემართა სამხარეო ადმინისტრაციისთვის ოფიციალური წერილობით. თუმცა ჟურნალისტმა პასუხი ვერც ერთი უწყებიდან ვერ მიიღო. Საჯარო ინფორმაციის გარდა მათ ძალიან უჭირთ კომენტარის მიღება ადგილობრივი მოსახლეობისგანაც.
სამხრეთის კარიბჭეს აქვს ყოველკვირეული ჩანართი მეურნე, რომელიც წერს სოფლის მეურნეობის შესახებ. Მაში როცა მიდიხარ გლეხთან და ეკითხები ვთქვათ, რა რაოდენობის კარტოფილი დათესა, ან ჰქონდა თუ არა სათესლე მასალა, არა ფართობი მოხნა, ან მოხნა თუ არა, ან გაუჭირდა თუ არა. Amazet ski roța glehi gela parakeba ar unda githras tavisi sakheli da gvari ar unda gagimkhilos vinaoba 2010 წლიდან ფოთის მერიამ ქალაქში ავტოფარეხების დემონტაჟი დაიწყო. თავისუფალი სიტყვის ჟურნალისტი იზა სალაყაია დაინტერესდა. მიიღო თუ არა კომპენსაცია მოსახლეობამ, რომლებსაც ავტოფარეხები საჯარო რეესტრში ჰქონდათ დარეგისტრირებული და რატომ დაიწყო ავტოფარეხების მასობრივი დემონტაჟი. Arăsrul informației მიღების შემდეგ ჟურნალისტმა მერიას ხელახლა მიმართა და ეზოების კეთილმოწყობისთვის დახარჯული თანხების დეტალური ხარშთაღრიცხვა გამოითხოვა. Დღემდე ანუ პასუხს ველით. Აღსანიშნავია ის, რომ გამოთხოვილი ინფორმაციის თანახმად თითო ეზო დაჯდა საშუალოდ 74.000 ლარია გახარჯული. Თუმცა ეზოებში მხოლოდ დგას აბოშურ რაღაც მინი ატრაქციონი და Zogan, visit ar arăt cu atâta riscam, pe care am tăpsebule. Logurt ca ar cuet atracționistul, cel care e cu tanha gamo copilianu, ca ur cu avelia, cu atâta istanha rațdai, halgera și da halgea meria. Ratom vermi, o jurnalist mai informația că anonit dat genil va depși. Am izgasar cu atâta ce în potis meria smiva ghitret. Თავდაპირველად ჟურნალისტს განუცხადეს, რომ წერილი კანცელარიაში გატარებული საერთო დარიყო. Mas შემდეგ კი რაც წერილი იპოვეს ჟურნალისტ დაპირდნენ რომ პასუხი მომზადდებოდა. Მითხრეს რომ ხელმოწერა და გამზადებული დოკუმენტი და როგორც კი იცი შენ როგორც კი დოკუმენტი მომდის მე ეგრევე დირექტა პასუხი. Oriatas tormetit li sama is president Mamichel Saakashvilma Potshi საავადმყოფო გახსნა. Თავისუფალი სიტყვის ჟურნალისტი იზა სალაყაია ამ ღონისძიებას საავადმყოფო სეზონში იღებდა. Თუმცა TS-Press-ის ჟურნალისტის მიერ პროფესიული საქმიანობის განხორციელებისას პრეზიდენტის დაცვის წევრებმა ჟურნალისტს გადაღება აუკრძალეს და ტერიტორია დაატოვებინეს. Და ამის შემდეგ ისევ შევეცადე, რომ შევერია ესე ვთქვათ ხალხს. Და მუსმენდი პრეზიდენტის გამოსვლას, თან ვიღებდი ფოტოებს, გადავუღე იმ ადამიანებს ფოტოებს, ვინც ძალის გამოყენებით დამატოვებინა ტერიტორია. Და დასრულდა თუ არა პრეზიდენტის შეხვედრა ამ ადამიანებმა, მთხოვეს რომ მეჩვენებინა თუ რა გადავიღე და წამეშალა აბსოლუტურად ყველა კადრი. Ჩემგანვარის მიღების შემდგომ ხელიდან უკვე ყველაფერი ერთად გამომტაცეს. Თავისუფალმა სიტყვამ მოგვიანებით ნივთების საავადმყოფოს კიბეებთან აღმოაჩინა, თუმცა ფოტოკამერაში მეხსიერების ბარათი აღარ იყო. Მედია საშუალებამ პროკურატურას მიმართა და კუთვნილი მეხსიერების ბარათის დაბრუნებას დღემდე უშედეგოდ ითხოვს. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრის ხელმძღვანელი ნათია კაპანაძე ამბობს, რომ ჟურნალისტებისთვის საქმიანობაში უკანონოდ ხელი შეშლის ფაქტებზე გამოძიება დღემდე არ დასრულებულა. Ხშირ შემთხვევაში ადგილი ჰქონდა კამერების დამტრევას, ასევე მიკროფონების დაზიანებას, რაც ცალსახად იყო გამოკვეთილი დანაშაულის ნიშნები, ეს იყო ჟურნალისტისათვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლა. Თუმცა აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ დღემდე გამოძიება არ დასრულებულა. 2012 წლის 2 მაისს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ქუთაისის რეაბილიტირებული ცენტრის საზეიმოდ გახსნა. Პრეზიდენტმა სამუშაოები 2 დღით ადრეც დაათვალიერა. Ახალი გაზეთის ჟურნალისტებს კი აღნიშნული ღონისძიებების გაშუქების საშუალება არ მიეცათ. ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი შეშლის ასეთი ფაქტების გარდა, ახალი გაზეთის ჟურნალისტებს პრობლემები საჯარო ინფორმაციის გამოთხოვისასაც ექმნებათ.
Kutaisis centralul urbanșii reabilitației procese samușaueps, ახალი gazeti intensivura დაგვირდებოდა. Mat condat informația rom samușaueps, amortizire bund gomareobașim opi sahlebi, vergauz lepta. Adgilze samușaueps datualiere bișem de gahal magazet makalakis tower arhitectors mimarta. Baton mame burișul ma cuenta sau barze pe comentarii sahit arnișta roara na risaptre se samușaueps arșeițavs, da arsebops realura de experta dascuna rom mic ca nebadar tulia de zalien standarda bista suit mim din areops de samușaueps. Pune brivia cuen da interesit arniș nuli experta dascuna movit hovet. Da, mim din are perioada ce este gata arana de critică s-a rudzulat, sis capuțe bolii telefonez regim și gata guami să marte bdaerti uțca bidan meoreșic. Jurnalist Magan meore bitat mi martes merias, de administrațiul codexist Tan Ahmad documente bizat gilze gat no bisupleba moit chovez, magram drem de veranairi pasuhi vermiires. Realura taranairi documente, ce n-am de hel misat o domi argahtarat, cu ito websi mi s-a puzului aneciu, romes documente bune bași arțar se vops. Საჯარო ინფორმაციის დაბლოკვის გარდა ჟურნალისტებს ფიზიკურადაც უსწორდებიან. Ჟურნალისტი საბაციციკაშვილი ქართული ოცნების წევრების წინასაარჩევნო შეხვედრებს აშუქებდა. Როგორც ჟურნალისტი ამბობს, ასეთი შეხვედრების დროს ხშირი იყო გამგეობის თანამშრომლების მიერ ასეთი შეხვედრების დარბევა. Ერთ-ერთი ასეთი შემთხვევის დროს თავადაც დაშავდა. Მე გადამიყვანეს მე საავადმყოფოს თავის არეში გამიდგინდა ცეფალგია დაჟილობები და ეს ცნობები წარდგენილი ყავს მაქს პროკურატურაში, თუმცა პროკურატურა ზაგებ გავიდა თითქმის ერთი თვე და არც კი დაუკითხი ვარ. ჟურნალისტმა დარბევაში მონაწილე გორის გამგეობის თანამშრომლები ამოიცნო და დაინტერესდა გათავისუფლდნენ თუ არა ისინი დაკავებული თანამდებობებიდან. მანამ პიროვნებების შესახებ გამგეობიდან ინფორმაცია გამოითხოვა. გორის მუნიციპალიტეტის გამგეობამ არ მოგვაწოდა ასეთი ტიპის ინფორმაცია, როგორც არის დანიშნის ბრძანებები, არის ასევე თუ ვინმე გათავისუფლდა იმის შესახებ გათავისუფლების ბრძანება, ასევე ბიოგრაფიები, მათი მონაცემები და ასე შემდეგ. Წინასაარჩევნოდ პროცესების გაშუქებამ კულმინაციას მიაღწია. Რამდენჯერმე ფიზიკურად გაუსწორდნენ ინფოცხრის ჟურნალისტებს. მათ ასევე მედია ჯგუფის სტატუსით ალისტრახო როხვაძე პროფესიულ საქმიანობაში ხელს უშლიდა და ხშირად მათ პირად ცხოვრებაში ერეოდა. Ჩვენ ობიექტურად აშუქებთ. Გააქვთ ობიექტურად გაშუქების უფლება? Რამდენს გიხდიათ ხო? გეკითხეთ კონკრეტულ სიუჟეტში, რამდენს გიხდიათ? Ახმეტაში ცემეს სტუდია GNS-ის გადამღები ჯგუფი ჟურნალისტი ვასილ დაბრუნდაშვილი და ოპერატორი ბაჩო ბულისკერია. Justiția ministrii Tiațulukiani ambobs rom jurnalistebistvis kheli sheshlis qela faktis gamodzieba autsileblad moxteba. Medis sakmianobistvis kheli sheshlis qela fakti tsarsulshi tu is romelis momavalshi sheizleba moxtes unda iqos mkatsrad gamodzieebuli radgan media aris is motsemuloba romelis uzrumvelqops kveqanashi demokratiuli sazogadoebis arsebobas. 2011 წლის 22 აგვისტოს ანაკლია როგორც ახალი ტურისტული ქალაქი გაიხსნა. იქ ჩატარებული სამუშაოების შემდეგ, სადაც გაშენდა ტროტუარი და გზები, მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს მიწის ფართობები ჩამოაჭრეს. Live Press-ის ჟურნალისტმა ნანა ხუბუტიამ შეიტყო, რომ პრემიერ-მინისტრის განკარგულებით ანაკლიის მოსახლეობის კომპენსაციისთვის 711000 ლარი იყო გამოყოფილი, თუმცა მოსახლეობას კომპენსაცია მიღებული არ ჰქონდა. ჟურნალისტი ცდილობდა გაერკვია, როდის და რა რაოდენობის თანხას მიიღებდა თითოეული დაზარალებული. კითხვით შესაბამის უწყებებს მიმართა, თუმცა პასუხი დღემდე ვერ მიიღო. Ușualot ეკუთვნის საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტს და მათგან ეს წერილი მათ ამ სამინისტრომ გაუგზავნა 29 მარტს და მათგან ჩვენ დღემდე პასუხი არ მიგვიღია. Gazeti Chemi Kharagauli 1998 წლიდან გამოდის. Kharagaulis მუნიციპალიტეტში, სადაც 78 სოფელია, gazetis tirajji 1800 ეგზემპლარია. Gazet samshamat 1713 ხელმომწერი ყავს. Საჯარო ინფორმაციის მიღება Kharagaulis გამგეობიდან Chemi Kharagaulis ჟურნალისტებსაც უჭირთ. Ჩვენ ერთ-ერთ წერილზე პასუხის მოსაკითხად გამგეობაში მივედით. წერილზე პასუხი ჟურნალისტმა ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსით გათვალისწინებულ 10 დღის ვადაში ვერ მიიღო.
Tumca shenobashi shesulebma kancelariamde misula ver sheuzelit, radgan gamgebulis moadgilem romelits darajat gagotsno, shenoba zalit dagotovebina da karits chabiketa. Ar gadamle. Კიდევ ერთი ბარიერი ჟურნალისტებისთვის ინფორმაციის სიძვირეა. Ჩვენ დავინტერესდით, რამდენად დაფინძურებულია ატმოსფერული ჰაერი და გარემოს ეროვნული სააგენტოდან ინფორმაცია გამოვითხოვეთ. Დაკვირვების შედეგები ფასიანი გახდა. Ეს ერთ-ერთი ის ჯიხურია, სადაც სააგენტო ატმოსფერულ ჰაერზე დაკვირვებას ახდენს. Ჯიხური 70-იან წლებში დადგეს და დაკვირვება იქ ისევ ძველი საბჭოთა მეთოდებით მიმდინარეობს. სააგენტო მოგწერა, რომ ჩვენს მიერ მოთხოვნილი საჯარო ინფორმაცია 99 ლარი ღირს. Ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ირიბიგზით ჟურნალისტებისთვის ინფორმაციის შეზღუდვაა. კვლევის შედეგებში 99 ლარის გადახდის საშუალება ბევრ ჟურნალისტს არ აქვს, მათ შორის არც ჩვენ. Ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი 2010 წლიდან წელიწადში 225 საჯარო დაწესებულებაში დაახლოებით 8000 მოთხოვნას აგზავნის. Ინსტიტუტის თავმჯდომარე ლევან ნავალიშვილი ამბობს, რომ საპარლამენტო არჩევნების და ხელისუფლების შეცვლის შემდეგ მდგომარეობა შედარებით გამოსწორდა. მდგომარეობა მნიშვნელოვნად შეიცვალა. Ჩვენ მივიღეთ ისეთი ინფორმაციები, რომელსაც წინა ხელისუფლების დროს ვერ ვიღებდით. ნება გამოამჟღავნა ახალმა ხელისუფლებამ, რომ ის ინფორმაცია, მაგრამ შემთხვევაში საუბარია წინა ხელისუფლებაზე არსებულ ინფორმაციაზე, ასე ვთქვათ, გასაჯაროვდეს და მე მგონი ესეთი უპრეცედენტო დონის გამჭვირვალობასაც კი ვხედავთ, იმიტომ რომ ისეთ ინფორმაციას ვიღებთ, რომლის მიღებას არა მარტო ჩვენ, არამედ ზოგადად მედიასაც და სხვა არასამთავრობოებსაც არ შეეძლოთ. Ძველი ხელისუფლების შესახებ საჯარო ინფორმაცია მეტნაკლებად ხელმისაწვდომი გახდა. Რას იზავს ახალი ხელისუფლება? Სტუდია მონიტორის საჯარო ინფორმაციის მოპოვების საკითხს მომავალ წელსაც დააკვირდება. Მთავარი კითხვაა, იქნება თუ არა ახალი ხელისუფლება თანმიმდევრული და შეინარჩუნებს თუ არა ნებას საკუთარი საქმიანობა ისე განასაჯაროვოს, როგორც წინა ხელისუფლების ქმედებები. Ჩვენ 2012 წელს ისევ შევხვდებით ერთმანეთს. Იმედია მომავალი წელი წარმატებული იქნება თქვენთვის და მთელი ქვეყნისთვის. Გემშვიდობებით და ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ.